მოგესალმებით პატივცემულო კოლეგებო. წარმოგიდგენთ მასწავლებლის საქმიანობის დაწყების და პროფესიული განვითარების კარიერული წინსვლის სქემის ფარგლებში პრაქტიკოსი მასწავლებლის დამატებითი საქმიანობის შეფასების პროცესს და გარკვეულ კრიტერიუმებს. პრაქტიკოსი მასწავლებელი სკოლაში პროფესიული საქმიანობის ორი მიმართულებით ფასდება, ეს არის საგნობრივი მიმართულება და პროფესიული მიმართულება. პრაქტიკოსი მასწავლებელი შესაძლებელია არჩეული იყოს ფასილიტატორად და ასევე ის შესაძლებელია არჩეული იყოს შეფასების ჯგუფის წევრად. თუ მასწავლებელი არჩეული არის ფასილიტატორად, მას წლის განმავლობაში მიენიჭება სამი კრედიტ ქულა, მაგრამ აქ არის მნიშვნელოვანი გავითვალისწინოთ, რომ ამისაკენ სქემა მიდის ეტაპობრივად. კერძოდ შეგახსენებთ, რომ 2015-2016 სასწავლო წლებში მას წელიწადში ფასილიტატორს ენიჭებოდა ერთი კრედიტ ქულა. ასევე თქვენ ხედავთ, რომ 2016-2017 სასწავლო წელს ფასილიტატორს ენიჭება ორი კრედიტ ქულა. ხოლო შემდეგი წლიდან უკვე წლის განმავლობაში მასწავლებელს მიანიჭება სამი კრედიტ ქულა. შესაბამისად, ამ ეტაპისათვის და 2017 წლის ბოლოს შეფასების პროცესში ფასილიტატორები, რომლებიც სქემის ამუშავებიდან უკვე იყვნენ არჩეული სკოლიდან ამ პოზიციაზე, მათ მიანიჭებათ ჯამში ერთ დამატებული ორი კრედიტ ქულა, ანუ სამი კრედიტ ქულა. რაც შეეხება იმ შემთხვევას, როდესაც მასწავლებელი არა ფასილიტატორი, არამედ მასწავლის შეფასების ჯგუფის წევრი არის, პრაქტიკოს მასწავლებელს წლის განმავლობაში ამ დროს მიენიჭება ერთი კრედიტ ქულა. რა არის წარსადგენი დოკუმენტაცია? საგანმანათლებლო დაწესებულების ბრძანება არის წარსადგენი, რომელშიც მითითებულია, რომ მასწავლებელი ფასილიტატორად არის შერჩეული, ან ბრძანება, რომელშიც მითითებული არის შეფასების ჯგუფის ან ჯგუფების შექმნის შესახებ და იქ მოჩანს პრაქტიკოსი მასწავლებლის წევრობა აი ამ სკოლის შეფასების ჯგუფში. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, რომ თავიდან ავირიდოთ გარკვეული შეცდომები დამადასტურებელი დოკუმენტაციის ატვირთვის დროს. თქვენ წინაშე არის პირველი გვენდი სკოლების მართვის საინფორმაციო სისტემით, სადაც სწორედ იტვირთება ეს დოკუმენტაცია და შემდეგ შეფასების ჯგუფი მათ საფუძველზე აწარმოებს შიდა შეფასებას და აქვე ის აღიარებულ კრედიტ ქულებს ასახავს. მინდა თქვენი ყურადღება მივაქციო, რომ მასწავლებელი თავის გვერდზე, ანუ აი ამ პოზიციაში, გეგმაში, სადაც არის საგნობრივი აქტიობების ჩამონათვალი, თქვენ ხედავთ აი საგნობრივ აქტიობებს, ირჩევს გარკვეულ აქტიობებს და შემდეგ ეს აქტიობები ავტომატიურად აისახება მის სამოქმედო გეგმაში, აი ამ ადგილას, და ასევე ავტომატიურად ეს აქტიობები აისახება მეორე გვერდზე, კერძოდ პროფესიულ საქაღალდეში, აი პროფესიულ საქაღალდეში, სადაც სწორედ ის ტვირთავს დოკუმენტს, დამადასტურებელ დოკუმენტს, და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, აი გამოქვეყნების სივრცეში ეს პატარა ოთხკუთხედი უნდა მოინიშნოს, რომ დოკუმენტი გამოქვეყნეს, გამოუქვეყნებელი დოკუმენტს ვერ ხედავს შეფასების ჯგუფი, და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც უნდა გაითვალისწინონ პედაგოგებმა და არ დაავიწყდეთ ატვირთული დოკუმენტის გამოქვეყნება. თუ ეს პროცედურები სწორედ არის ჩატარებული, მაშინ შეფასების ჯგუფი ხედავს აი ამ წარმოდგენილ დასადასტურებელ დოკუმენტებს, რომლებიც არჩეული აქტივობების წარმატებით განხორციელებას ადასტურებს და შესაბამისად სწორედ გამოქვეყნებულ დოკუმენტებს მხოლოდ იყენებს შეფასების ჯგუფი შეფასების პროცესში. გადავიდეთ შემდეგ აქტივობებზე, ანუ დამატებით აქტივობებზე, რომელიც კორექტირებულ სქემაში არის წარმოდგენილი პრაქტიკოსი მასწავლებლებისათვის. ესეთი არის სახელმწიფო ენის კურსის გავლა დამადასტურებელი ენის ფლობის დონის სერტიფიკატით. თქვენ ხედავთ, რომ ენის ფლობის თითოეულ დონეს და ესეთი დონე რამოდენიმე არის, ანუ ყოველი დონის გავლის შემდეგ
practicos masterbels mienicheba ori credit kula, ak tsarmdgenil esege tsarsadgen dokumentatsiashi mnishnolovania gavitualistinot, ro am tipis kursebi sami institutsiis mier khortsieldeba, kerzot es aris Zurab Joanias sakhelobis sakhmtsipo administrirebis skola. Ჩვენი ცენტრის პროგრამა არაქართულენოვან სკოლების მასწავლებლების პროფესიული განვითარება და აკრედიტებული უნივერსიტეტები ასევე ახორციელებენ ამ ტიპის პროგრამებს. ყველა ამ სამი ინსტიტუციის მიერ გაცემული დოკუმენტი წარმოადგენს საფუძველს, ობიექტურ საფუძველს იმისათვის, რომ მასწავლებელმა მიიღოს ორი კრედიტ ქულა ენის ფლობის თითოეული დონის დაძლევის შემდეგ. Შემდეგი აქტივობა, ასევე რომელიც ხშირია პრაქტიკოს მასწავლებლებში, მასწავლებლები იღებენ მასში მონაწილეობას, ეს არის საგნის და საგნობრივი მეთოდიკის ტრენინგების გავლა და ასევე პროფესიული უნარების ტრენინგების გავლა. ეს აქტივობები დამოუკიდებლად არის წარმოდგენილი ელექტრონულ სისტემაში. აქაც პრინციპი შეფასების ესეთი არის, რომ მნიშვნელოვანია მასწავლებელმა ატვირთოს წარმატებით მონაწილეობის დამადასტურებელი სერტიფიკატი ან ცნობა. Აქ არის ერთი მომენტი, რომ სერტიფიკატზე ან ცნობაზე უნდა იყოს აღნიშნული კრედიტების რაოდენობა, რომელიც მიენიჭება მასწავლებელს ამ ტრენინგის მონაწილეობის შემდეგ და თუ ესეთი მინიშნება არ არის, სრული რაოდენობით უნდა იყოს მითითებული საკონტაქტო და არასაკონტაქტო საათები. Სამწუხაროდ ეს ზოგჯერ გაუგებრობას იწვევს ხოლმე, იმიტომ რომ გაცემული ცნობები არ არის ხოლმე სრულყოფილი. შეფასების ჯგუფმა უნდა იცოდეს, რომ ერთი კრედიტ ქულა ყოველ 25 საათში მიენიჭება პრაქტიკოს მასწავლებელს და აუცილებელია, რომ 25 საათში ჯამურად იყოს გათვალისწინებული საკონტაქტო და არასაკონტაქტო საათები. Აქ დგება ესეთი საკითხი, ესე იგი ძალიან დელიკატური, მასწავლებლის აქტიობები როდის არ შეფასდება და როდის არ მიენიჭება მას კრედიტ ქულა. ესეთი შემთხვევებია, როდესაც მასწავლებელი წარმოადგენს ისეთ სავალდებულან დამატებითი საქმიანობის აქტიობის დამადასტურებელ დოკუმენტებს, რომლებიც უკვე შეფასებულია სხვა აქტიობის ფარგლებში. შესაბამისად, ამ დროს ერთი და იგივე აქტიობაში მინიჭებული კრედიტები სხვადასხვა აქტიობებზე, ასე ვთქვათ, არ გამეორდება და ეს მნიშვნელოვანი არის თვითონ სკოლაში შეფასების მრავალფეროვნების პრინციპის დასამკვიდრებლად. თუ მასწავლებელი სავალდებულო ან დამატებითი საქმიანობის აქტიობების განხორციელებისას არ დაიცავს საავტორო და მომიჯნავო უფლებებს საქართველოს კანონით გათვალისწინებულ მოთხოვნებს, აქაც შეფასების ჯგუფ შეუძლია არ შეაფასოს მასწავლებლის აქტიობა, რა თქმა უნდა, მას თუ აქვს ობიექტური მტკიცებულებები აი ამ საავტორო და მომიჯნავე უფლებების დარღვევის. თუ მასწავლებელი სრულად არ წარმოადგენს, რაც პერიოდულად ხდება სამწუხაროდ სავალდებულო ან დამატებითი საქმიანობის თუ აქტიობის განხორციელების დამადასტურებელ დოკუმენტაციას, აქაც შეფასება ვერ შედგება და შეფასების შედეგი უარყოფითი იქნება, რომელიც მიუთითებს სწორედ აი ამ ხარვეზის არსებობაზე. და ასევე ბოლოს, თუ მასწავლებლის შეფასების ჯგუფს აქვს საფუძვლიანი და დასაბუთებული ეჭვი, რომ რეალურად არ განხორციელებულა მასწავლებლის აქტიობა და მას მხოლოდ ფორმალური დოკუმენტაცია აქვს მოტანილი, და ეს მნიშვნელოვანი პასუხისგებლობა არის სკოლის შეფასების ჯგუფი, რამე თუ მათ ყველაზე კარგად იციან ამ არჩეულმა წარმომადგენლებმა ამ შეფასების ჯგუფის, თუ რეალურად რა პროცესები მიმდინარეობს სკოლაში და რომელი აქტივობა შეესაბამება სასწავლო პროცესის რეალობას და რომელი შესაძლებელია სამწუხაროდ არა. პირველი პუნქტით გათვალისწინებულ შემთხვევებში, აი ამ ჩამონათვალში, რომელიც თქვენ წინაშე იყო, სკოლების მართვის საინფორმაციო სისტემაში აუცილებლად უნდა მიეთითოს ნული ქულა, რათა არ მოხდეს გაუგებრობის წარმოქმნა, რომ მასწავლებელს ატვირთული აქვს დოკუმენტაცია, არ ჩანს არანაირი შეფასების ქულა და გაურკვეველი არის, რა მიზეზით არ მოხდა მისი, ასე ვთქვათ, შეფასება. ასე რომ შეფასების ჯგუფი ვალდებულია ყოველი სასწავლო წლის დასრულებისას, თუ მასწავლებელს აქვს ატვირთული დამადასტურებელი დოკუმენტაცია, აუცილებლად ისინი შეაფასოს და თუ აი ამ 4 შემთხვევას წააწყდება, მაშინ მიუთითოს ნული ქულა.
გისურვებთ წარმატებებს თქვენ პროფესიულ განვითარებაში.